პირველში ხმა მაღალი ნათქვამი არის ეს არის ქართული ბიზნესის სახე სინამდვილეში უამრავი ბიზნესმენი უამრავი მეწარმე აქციებზე დადის ისევე როგორც მთელი საქართველო და ჩვენ ხედავთ ამ ყველაფერს რაც შეეხება კონკრეტულად ამ პერსონებს ვისაც საუბრობთ ესენი არიან ხელისუფლებასთან შეზდილი ბიზნეს სუბიექტები რამდენიმე მაგალითს მეც ჩამოვთვლი ოღონ რამდენიმე ერთი მომენტი მინდა უცებ გამოყო პირველ რიგში ყველას აქვს უფლება ამ ქვეყანაში იყოს პრორუსი და ისინი საქართველოს მოქალაქეები არიან საბედნიეროდ არიან უმცირესობაში 5% არის ღიად პრორუსულად განწყობილი მოსახლეობის რაოდენობა და ბიზნესმენები შეიძლება იყვნენ პრორუსები ასევე შეიძლება თავისუფლად რომ რუსიფიკაციაზე საქართველოს რუსიფიკაციაზე გადაწყვიტონ რომ გამდიდრნენ ესეც არანაირი პრობლემა არ არის მათთვის პრობლემა არის ქვეყნისთვის რა თქმა უნდა მაგრამ ნუ კი ბატონო თუნდაც ისტორიაში შევიდნენ როგორც ადამიანები ვინ საქართველოს რუსიფიკაციაზე იშოვეს ფული ესე შევლენ მაგრამ ეს შემთხვევა მხოლოდ ეს არ არის სინამდვილეში აქ არის საუბარი იმ კლასიკურ კორუფციულ ქრონიკაპიტალიზმზე და პრივილეგიებზე რომელსაც ესენი ღებულობენ იმის სანაცვლოდ რომ აკეთებენ ესეთ განცხადებებს ნებისმიერი ხელისუფლების დროს მაგალითად იგივე ვისოლ ჯგუფს თუ აღებთ ეს იგივე ხალხია ვინც აღმოჩნდა რომ ერთნაირად ნიჭიერი არის ავტოგასამართი ქსელების აწყობაში სწრაფი კვების ობიექტებში ეხა უკვე დეველოპმენტში ენერგეტიკაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ხომ იგივე ვისოლ ჯგუფს მაგალითად აქვს ბოლო პერიოდში გადაწყვიტა რომ დეველოპერიც დეველოპმენტში ძალიან ძლიერები არიან 8 კოეფიციენტი 9 კოეფიციენტი აღებული ვაჟობშაველაზე წერეთელზე ისანში ეხა უკვე იპოდრომზე ეს არის ხალხი ვინც იშოვის ანუ აი ამ პრივილეგიების არაკონკურენტული გარემოს გამო იშოვის კაი სიტყვა არის ანუ არ გამოინონს არ არის იშოვის იმიტომ რომ ეს არ არის ბიზნესი ეს არის შოუ ნაპულის იშოვის რამდენიმე მილიონს სამაგეროდ დააბეტონებს ქალაქს, სამაგეროდ ჩვენ თითოეული მოქალაქე გადავხდით ამის ფასს, იმიტომ რომ ჩვენ გვექნება სატრანსპორტო კოლაფსები, ვინაიდან სატრანსპორტო გეგმები არ იქნება გათვალისწინებული, ვინაიდან იმ ადგილზე მშენებლობები არ შეიძლება, იმ ხელ კოეფიციენტი არ შეიძლება. აი ეს урбанული катастрофа რაც გრძელდება, გაგრძელდება ჩვენი ცხოვრების ხარისხი ყოველწუთს გაუარესდება და ხალხი რომელიც საცობებში დგას პიკი საათებში 2 საათი 3 კილომეტრიანი და 4 კილომეტრიანი მონაკვეთის გავლენას უნდა ახსოვდეთ, რომ ეს არის ამის შედეგი. მეორე, რაც ასევე მინდა აუცილებლად თქვა, რომ რას ნიშნავს ოლიგარქია და რუსული მართლობა და ამ ბიზნესმენებსაც უნდა ესმოდეთ, იმიტომ რომ ეს ხდება ყველგან. ხვალ მათ მიაკითხავს კრიმინალური სამყარო, ორგანიზებული დანაშაული, ქურდები, პოლიციელები, უშიშროების თანამშრომლები და ყველა მოთხოვს და აუცილებლად კადიროველები დიახ, იმიტომ შემდეგი ეტაპი იქნება რომ აი მათ საყვარელ ადგილებში თბილისის ცენტრში ვახსენე და კიდევ ერთხელ გავიმეორებ იქნება ეს რედისონი მერიოტი თუ სტამბა სასტუმროებში კადიროველები თავისი ჯიპებით და შეარაღებული ხალხი ივლის. აი ეს იქნება შემდეგი ეტაპი. ნუ რა ვინ უიფიქრებს რომ რუსეთთან გამდიდრება შეიძლება და ჩვენ არჩევანი გვაქვს რომ აი რუსეთთან გამდიდრდეთ თუ მეორე მხარეს ხომ? ეს ფორმაც საინტერესო იყო ბატონო, ერთ ფლეშმობი თქვა თეონამ, ეს კამპანიური ხასიათის იმედზე უცებ დაიწყო ქარდების დადება ამ აქციის პარალელურად. დავიჯეროთ რომ ყოველას უცებ მოუნდა ბიზნესიდან გამჭვირვალობა. და უფრო მეტიც გამჭვირვალობას საუბრობენ ადამიანები, ვინც არაქვეყნებს თავის ფინანსურ ანგარიშგებას, ვისი კოეფიციენტი ვინც ელვისებურად იღებს თვითონ აშენებენ, ვინც ყველა ტენდერი და სხვათა შორის ზუსტად გამჭვირვალობა და არასამთავრობო ორგანიზაციებია, ვინც წერს ანგარიშებს, რომ ეს კომპანიები კორუფციულ გარიგებებში არიან, პრივილეგიებში არიან, ნეპოტიზმში არიან და ასე შემდეგ. თვითონ არაფერს არ აქვეყნებენ, ხო გასაგებია, ხო რაზეც გვაქვს საუბარი, ხა ძალიან უნდა დაიშტეროს ადამიანმა თავი, რომ ვერ მიხვდეს, რაზე არის საუბარი. ხო ეს ადამიანები მიიღებენ ამ პრივილეგიებს სხვა ყოველს დანარჩენის ფონზე და ჩვენ ყველანი აღმოჩნდებით აი იმ კლასიკურ გუბერნიაში რომელსაც ვებძვით და რომლის საწინააღმდეგოდ მიდივართ. თქო ამავე დროს მე მინდა ჩვენ მოსახლეობას ესმოდეს და იმ პატიოსან მეწარმეებს საშუალო და მცირე ბიზნესს ესმოდეს. ევროკავშირის ბაზარი არის 15 ტრილიონი. რუსეთის ბაზარი არის 1 ტრილიონი. ანუ ევროკავშირი არის 15-ჯერ უფრო მეტი. ის სასტუმროები, ის რესტორნები, მცირე მეწარმეები, ვისაც შემოსავალი აქვს რუს მიგრანტების მომსახურებით ან რუსეთთან ეკონომიკური ურთიერთობით და ფიქრობს რომ იცი აი მანამდე საერთოდ არ მქონდა და ეხა რაღაცა გამიშთა. სინამდვილეში ევროკავშირთან თუ ვიქნებით და ევროკავშირს თუ გავწევენდებით 15-ჯერ გაეზდებათ, იმიტომ რომ 15-ჯერ დიდი არის ევროკავშირი ეს ეკონომიკაზე. რეალურ დოვლაძე არის საუბარი, რეალურ დოვლაძე და არა აი ამ ქრონიკა. და რა მოხდება საპირისპირო შემთხვევაში თქვენ აქეთ კენ მიკრალდა საუბარი წეღან და მოდი ეს ნაწილი დავასრულოთ, რა უფრო პრობლემა იქნება თუნდაც ამ სხვილი და
ქვეყნის მსხვილი დამსაქმებლები არიან, ხომ? ეს ხელისუფლებასთან დაახლოებული ბიზნესმენები. აი, მათთვისაც რა უფრო პრობლემა არის დღეისაკეთო ფული და მხარი აუბანი ივანიშვილს, თუ რუსული კანონის შემთხვევაში ხვალინდელი საქართველოს. რამდენიმე ადამიანი ეს ხდება რუსეთში, ეს ხდება ბელორუსეთში, ეს ხდება ყველა სატელიტ ქვეყანაში, რამდენიმე ადამიანი დაახლოებული ივანიშვილთან წვე ძალიან მცირე რაოდენობა ადამიანების ვის ხელშიც იქნება კონცენტრირებული დოვლათი, ეკონომიკური, პოლიტიკური დოვლათი, ისინი იყიდიან ვილებს და აი ეს არა კონკურენციის გზით, არა თანაბარ კონკურენციას შარმით, აი ამ აი ესეთი სამარცხნო განცხადებების შედეგად ისინი იყიდიან ვილებს საკუთარ შვილებს გააგზავნიან ევროპაში. ისე როგორც რუსეთში ხდება, სინამდვილეში იმ კაპიტალს, რომელსაც აქ დააგროვენ და ამოწონ, ისინი შეეცდებიან, რომ ეს კაპიტალი გაიტანონ იქ და ყველა დანარჩენი საქართველო იქნება ღარიბი, ემიგრაციაში გაქცეული და ჩვენ ხედავთ სტატისტიკურ მონაცემებს, ჩვენ ხედავთ დემოგრაფიულ მონაცემებს. აი ეს არის რუსეთი ზუსტად, ეს არის აი ეს ვირტუალური რეალობის შექმნა, ხო? თითქოს ის ადამიანები, ვინც დღეს, ვთქვათ, ჩამოყავთ და ზალადობაა, ხო, ჩვენ მოქალაქეებს, ხო, მეც გაურებული ვარ, სიმართლე გითხრათ, ერთის ხრივ გაბრაზებული ვარ, მაგრამ მეორეს ხრივ ესენ ჩვენი მოქალაქეები არიან, ვინც ზალადობს ეს სისტემა, ხო? ეს ხელისუფლება, რომელსაც ჩვენ აუცილებლად გავუშვებთ პოლიტიკურ დასასრულში, უნდა იყოს ბოლო ხელისუფლება, ვინც ბედავს საკუთარ მოქალაქეებზე, საკუთარ საჯარო მოხელეებზე და ვინც არ უნდა იყოს ის, აი იმის გაკეთებას, რასაც ესენი აკეთებენ. ვინმე მართლა ფიქრობს, საერთოდ რა არის სიუჟეტი არ იყოს, ხო? ვინმე მართლა ფიქრობს, რომ ადამიანებს ისე უხარიათ რეგიონებში და ისე კარგად არიან და ისე კარგად ცხოვრობენ, რომ ზათ არიან 4 საათი ერთი გზა, 4 საათი უკანა გზა იმგზავრონ იმისთვის, რომ დადგნენ მიტინგზე, სადაც არაფერი არ წყდება და არაფერი არ იციან. ეს ხო, ეხლა ხო გვესმის, ხო, რაზეც ასაუბრებთ. ნაცნობი პრობლემა თქვენს ახსენეთ, მაგრამ არის თუ არა პრობლემა ისიც, რომ აი ეს ბიზნესმენების ნაწილი, ვინც დღეს ოცნების მხარდამჭერ განცხადებებს არცელებს, თავის დროზე ისევე იქცეოდა წინა ხელისუფლების დროს, ესეც ისეთებს არ იცვლიან, რა თქმა უნდა, ყველაზე არ ვსაუბრობთ. კი ბატონო. მაგრამ რეალურად ესეც გამოჩნდა, რომ ზანარენების მიერ კანონზე მოაწერონ ხელი, ხო? ამიტომ კი ესეა ნამდვილად, ამიტომ ეს უნდა დასრულდეს. ეს უნდა დასრულდეს ერთხელ და საბოლოოდ. არის ბიზნესმენების ეპოქა, ხელისუფლებასთან შეზდილი ბიზნესმენების ეპოქა, ერთხელ და საბოლოოდ უნდა დასრულდეს. ეს არის ქრონიკაპიტალიზმის დასრულება. როგორ ფიქრობთ, ან იგივე მაგალითად ბანკები რო ავიღოთ, ხო? აი რას ნიშნავს ქრონიკაპიტალიზმი? მილიარდნახევარი აქვს ორ წამყვან ბანკს მოგება, 35%-იანი მოგების მარჟა, წარმოუდგენელი მოგების მარჟა არის 20 მილიარდიანი ბანკისთვის. მედიას ისინი არაფინანსებენ, პოლიტიკურ იდეოლოგიებს ისინი არაფინანსებენ, უნივერსიტეტებს ისინი არაფინანსებენ, სტუდენტებს ისინი არაფინანსებენ, სოციალური პასუხისგებლობა მათ არ აქვს. ნული საერთოდ. სამ გაცვლით პროგრამას სამ სტუდენტს დააფინანსებენ და მერე ბუსტავენ და ასპონსორებენ ამას სოციალურ ქსელებში და ამბობენ, რომ აი საქართველოს ბანკმა დააფინანსა სამი სტუდენტის წასვლა ლონდონში და ამ დროს მილიარდნახევარი აქვს მოგება იმის გამო, რომ კონკურენციაა შეზღუდული. ეს უნდა დასრულდეს, იმიტომ რომ ჩვენ ასევე უნდა გვესმოდეს და ჩვენ მოქალაქეებს უნდა აუხსნათ, რომ ჩვენ ვიხდით ამის ფასს, ჩვენ ვიხდით. როდესაც არ არის კონკურენცია, როცა არის აი ესეთი ქრონიკაპიტალიზმი და ოლიგარქია, თითეული საქართველოს მოქალაქე იხდის ამის ფასს. ამის ფასი არის გაზდილი ცხოვრების ხარისხის, გაზდილი ცხოვრების დონე, ანუ თბილისი არის ევროპაში ერთ-ერთი უძლიერესი ქალაქი, სრული პასუხისგებლობით ვამბობ ამას. თუ რამდენიმე დედაქალაქს, ან შვეიცარიის, ციურიხს თუ არ ავიღებთ და ლონდონს, მაინდამაინც თბილისი საცხოვრებლად არის ერთ-ერთი ყველაზე ძვირი ქალაქი ევროპაში და შემოსავლები არის ჯერადად ნაკლები ვიდრე ევროპაში. ეს არის ზუსტად ამის ფასი. საცობები, გაუმართავი ინფრასტრუქტურა, დაბალი ცხოვრების ხარისხი, დეფიციტი ბაღებში, ადგილებზე დეფიციტი სკოლებში და ის ყველაფერი, რაც მე რეკმის, აი ამ გაღარიბებულ ქვეყანას, საიდანაც ხალხი გარბის, სადაც შობადობა კლებულობს და ვართ იმ კატასტროფულ მდგომარეობაში, რომელშიც ვართ. ბატონ გიორგი, თქვით რომ გამდიდრდებიან ეს ბიზნესმენები, მაგრამ ამ პოზიციით, მაგრამ ესეც ხომ დროებითი იქნება, ეს კანონი თუ მიიღეს, ამ კანონის ბერკეტები შეიძლება თუ არა შემოუტრიალდეს თავად მათ, ან ხო არ გამოდის რაღაც მელას, რომ თავისი მახრჩობა. რა იცი, თუ ისტორია, თუ ისტორია შევხედავთ, თუ ისტორია შევხედავთ, რა თქმა უნდა, ეს ესეც მოხდება აუცილებლად, თუ ისტორია შევხედავთ, ეს ყოველთვის ბუმერანგად ტრიალდება, მაგრამ ჩვენი ამოცანა არ არის, რომ ეს ბიზნესმენები რაიმე ფორმით დაისაჯონ. არავითარ შემთხვევაში ეს მათი ნამუსის ამბავია და მათი პიროვნული გადაწყვეტილების ამბავია რუსებზე, ჩვენ ისტორიულ მტრებზე. გამდიდრება და საქართველოს რუსიფიკაციაზე გამდიდრება არის მათი არჩევანი და მათთვის მიმინდია ეს არჩევანი. ჩვენი ამოცანა არის შემდეგი, რომ როცა ხელისუფლება შეიცვლება, პირველი რაც უნდა მოხდეს, პირველი, ნომერ პირველი ამოცანა არის, რომ აი სამარცხვინო სასამართლო ასევე კორუფციაში ჩაფლული
უნდა შეიცვალოს და თავისუფალი სასამართლოს პირობებში არც ერთ ბიზნესმენს არასდროს არ უნდა შეეშინდეს უარის თქმა, როცა მათ დაურეკავენ, ვერავინ ვერ გაბედავს მათთან დარეკვას. კი ბატონო, პოლიტიკური პოზიცია თუ ექნება ვიღაცას, კონდეს პოლიტიკური პოზიცია, არანაირი პრობლემა არა. კიდე ერთხელ მომბობ, თუ არქი ჯგუფი იქნება, თუ ვისო ჯგუფი იქნება, პრორუსულად განწყობილი ბიზნესმენები არიან, არანაირი პრობლემა არა ეს, მათი პრობლემა არის გასაგებია, რომ მათ ეს განცხადებები გაკეთებული აქვთ მაგალითად, როდესაც ნავთობი შემოგონდათ რუსეთისგან, როცა თელმა მსოფლიომ სანქციები დაადო რუსეთს, მათ თქვენს რომ ხო რა მოხდა, ეს ბიზნესი არის, ჩვენ რუსებთან ვივაჭრებთ. კი ბატონო, თუ სისხლიან ფულთან უნდათ, მაგრამ ამავე დროს კიდევ ერთხელ ბიზნესმენებსაც უნდა უთხრათ. როგორც კი დამთავრდება ომი უკრაინაში, პოლონეთი უკრაინის ბაზარი, მხოლოდ პოლონეთი უკრაინის ბაზარი, რომელშიც უზარმაზარი მილიარდები უკვე გამოყოფილი აღორძინებისთვის, იქნება უზარმაზარი მოთხოვნა. ამ ხელა თანხებზე არასდროს არ ყოფილა, მხოლოდ პოლონეთი უკრაინა რო ავიღოთ, დავანებოთ ევროკავშირს, თავით ხომ იგივე ახალი მარშალის გეგმა გამოცხადებული. ქართულ ბიზნესს წვრილ და საშუალო ბიზნესს. იქნება ეს გადაზიდვები, არქიტექტურა, მშენებლობა თუ ნებისმიერი სხვა. იქნება უნიკალური შესაძლებლობა მიიღოს ამაში მონაწილეობა. ამაზე თვითონ პრეზიდენტ ზელენსკისაც არაერთხელ უთქვას, ოღონ იმ ბიზნესია ლაპარაკი, ვინც ვარს ამბობს რუსიფიკაციაზე და ვარს ამბობს სანქცირებულ კეთროვან რუსებთან ურთიერთობას. ამიტომ ჩვენი მომავალი არის ნათელი ერთის ხრუ, უბრალოდ ამ ეს ხალხი ვერ უძლებს აი. კი, ბოლოსკენ აი მინდა კიდევ ერთხელ აი რუსული კანონის მიღების შემთხვევაში თან გვესმის სანქციების ხსენება ბრიუსელში, გვესმის ძალიან კაცრი განცხადებები სენატორების მხრიდან აი მოვლენების ასეთი განვითარების შემთხვევაში ქვეყნის ეკონომიკისთვის რა ზიანის მომტანი იქნება სამომავლოდ რუსული კანონი. იცით, როცა ეკონომიკაზე ვსაუბრობთ, რა როგორ ეკონომიკის ინვესტიციები ისედაც არ შემოდის ქვეყანაში, დასალური უკვე დიდი ხანია. ბოლო 5 წელია ქართული ოცნება, რასაც აკეთებს და რითაც არსებობს, ეს არის ჯერ კოვიდის დროს აღებული მილიარდობით ვალი და შემდგომ რუსი მიგრანტების მომსახურების ეკონომიკად გადაქცეული საქართველო. 4 მილიარდი დოლარი ჩამოირიცხა რუსეთისგან გამჭვირვალობაზე, ეს ხალხი საუბრობს გამჭვირვალობაზე. არც ერთხელ ერთი კითხვაც არ დაუსვათ, 4 მილიარდი რო ჩამოირიცხა, 10000ობით რუსული ბიზნესი რო დარეგისტრირდა. არც ერთხელ არ უკითხავთ რა არის მიზნობრიობა, საიდან მოდის ფული, საიდან არის ეს წარმომავლობა, ხო? ანუ ეს ხო ყველაფერი არ თუ ორმაგი სტანდარტი არ არის, უტიფრობა. რა შეეხება რუსული კანონის მიღების საკითხს, მე მაინც ვჩები ოპტიმისტად და მაინც მგონია, რომ ოდნავ მაინც აღიაზი გამოიმარჯვებს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ეს პროტესტი, რომელსაც ჩვენ ხედავთ, რეალური პროტესტი, 100000ობით ადამიანი, 10000ობით ადამიანი გამოსული ქუჩაში, ეს პროტესტი ესე არ დასრულდება. ჩვენ არ შევეგუებით ამას. ეს პროტესტი იქნება კიდე უფრო ძაფრი, კიდე უფრო მასშტაბური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხა, როდემდე ირბევენ, როდემდე მიიღებენ კანონს ისე, რომ რობოკოპებს კონდეთ შემოფარგული ტერიტორია და მიწისქვეშა გადასასვლელით გარბოდნენ დეპუტატები. ჯერ ხო სიცხვილია, ბოლო-ბოლოს საკუთარი პარლამენტია, ხო ახლა ძალიან არ მსიამოვნებს, როცა თუნდაც ფორმალური პრემიერ-მინისტრი ჩემი ქვეყნის გამოდის და ევროპულ ასპარეზზე არის კეთროვანი, ძალიან არ მსიამოვნეს ეს სახეწაშლილი ჩვენი პარლამენტარები. ხო ჩვენია ეს პარლამენტი, რომ მათ კი გონიათ, რომ მარტო ბიძინა ივანიშვილის მსახურება არის მათი ფუნქცია, მაგრამ სინამდვილეში ჩვენი სახელისუფლებო ორგანოა და ის სამარცხვინო კადრები და სიუჟეტები, რასაც უყურებთ, რომ ეს არ ვიცი, ძალიან რთული არის, რომ ეს ემოციების გარეშე ახსენო. მაგრამ გიორგი, მინდა რომ მაინც კიდევ ერთხელ მოისმენოს მაყურებელმა თქვენი კომენტარი ოფშორების შესახებ კანონზე, რომელიც აი ვერაგულად და რუსულ კანონთან ერთად შემოაცურეს რა რეკორდულ დროში 9 დღეში დაამტკიცეს, შემდეგ ეროვნული ბანკის განმარტებას ვნახეთ, რომ ეს არ ქმნის რაღაც გარკვეულ პრობლემებს ფინანსურ სტაბილურობას და ასე შემდეგ, არ ქმნის თითქოს რაღაც რეპუტაციულ ზიანს თუ კი, იმაზე უფრო მეტი რეპუტაციული ზიანი, რასაც ამ ქვეყანას აყენებს ეს ხელისუფლება, ნამდვილად შეუძლებელია რომ მიაყენოს, ეს ეროვნულ ბანკსაც შეეხება. შევახსენოთ მაყურებელს ამავე დროს, რომ იგივე მაგალითად ბიზნეს ფედერაციას ეს ხმა არ დაუძლოს იმაზე, რომ მაგერ უკვე 2 წელია საავადმყოფო ფონდის პროგრამა შეჩერებულია იმ მაქინაციების გამო, რაც ეროვნულ ბანკში გააკეთეს. რაც შეეხება უშორების კანონს, კიდევ ერთი ოლიგარქული კლასიკური რუსული უტიფრობა
რომელიც გულისხმობს შემდეგ რაღაცას, ორ აბზაციანი ცვლილება საგაცალო კოდექსში, რომელსაც თავისუფლად შეგვიძლია დავარქვათ, ბიძინა ივანიშვილმა არ გადაიხადოს გადასახადები. ანუ ჩვენ ყველამ უნდა გადავიხადოთ გადასახადი, ჩვენ ნებისმიერ საქართველოს მოქალაქემ, რომლის წიური შემოსავალი 40000 ლარზე მეტი არის, ვიხდით ქონების გადასახადს. ამანაც როცა ჩვენი ემიგრანტი ოჯახის წევრები გვიგზავნიან, ვიხდით გამბაჟების გადასახადებს 300 ლარზე მეც თუ გამოვიწერთ, ვიხდით დღეგეს და ასე შემდეგ. ელიავაზე ათასობით მეწარმე ელიავაზ ბაზრობაზე ან ნებისმიერ სხვა მცირე და საშუალო ბიზნესი იხდის დღეგეს, საშემოსავლოს მოგების გადასახადს. ხოლო ყველაზე მდიდარი, ყველაზე გავლენიანი ადამიანი გადაწყვიტა, რომ ეხა მას პრობლემა შეექმნა ოფშორულ ზონებში და მისი პრობლემები ჯერ მხოლოდ იწყება, თუ მას ვინმე ატყუებს ამასთან დაკავშირებით, შეუძლია ამაში დარწმუნებული იყოს. გადაწყვიტა, რომ ეხა თავისი თვითმფრინავები თუ ფუფუნების აგნები უნდა გადმოაფორმოს საქართველოში. აქ კიდევ ერთხელ ასევე ტყუილია, რომ თითქოს რაღაც ინვესტიციებზეა საუბარი, რომელსაც ხალხს დაასაქმევს და ეკონომიკას გაზრდის. ეს არის მისი და მისი გარემოცვის ქონების გადმოფორმება. ოღონთან გადაწყვიტა, რომ ისა გადასახადი რატო უნდა გადავიხადო, ხო ჩემი ეს ქვეყანა. ესე იქცევიან მეფეები, ესე იქცეოდნენ მეფეები შუა საუკუნეებში, Dark Ages ევროპაში, რაც ისახიან, როდესაც თვლიდნენ, რომ ისინი არიან შუამავლები ღმერთსა და ხალხს შორის და ხალხს ეუბნებოდნენ, რომ ჩვენ ვართ ღმერთები და ამიტომ ჩვენ გადასახადი როგორ გვეკუთვნის, გადასახადი მე უნდა გადავიხადო, თქვენ უნდა გადაიხადოთ, ჩვენ შუამავლები უნდა გადაიხადოს, მაგრამ მილიარდები არ უნდა გადაიხადოს. ეს არის უტიფრობა. ეს არის დაცინვა საკუთარი ხალხის და ეს ერთხელ და საბოლოოდ უნდა დასრულდეს. კი, თქვენ თქვით, რომ ივანიშვილის პრობლემები შეიძლება ჯერ არ იცის, მაგრამ ჯერ კიდევ იწყება. რა ეფექტი შეიძლება ქონდეს სანქციებას? ივანიშვილის სანქციებას გულისხმობ, აქ არის ორი მოსაზრება, ხო მას ექნება ნეგატიური თუ პირიქით პოზიტიური შედეგი? ცხადია, გულისხმობ რუსულ კანონთან მიმართები, თუმცა ჯერ ისიც არ ვიცით, ესეც კითხვა არის, საერთოდ შედგება თუ არა სანქციები. იცით, ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ეს ხელისუფლება იმაზე სწრაფად გაუშვათ სადავეებიდან, ვიდრე მათ ფუნდამენტური სანქციები მოუსწრებს. თუმცა აუცილებელია და ეს ასეც მოხდება, რომ ყველა ის ადამიანი, რომ შეუძლებელია ერთის ხრივ საკუთარ უტიფრობაზე როცა ვსაუბრობთ, წინა პრემიერ-მინისტრმა რასაც უკვე ღიად კადრულობენ, რომ საკუთარი ოჯახის წევრები და საკუთარ შვილებს წარმოიდგინეთ, დაქირავებული თვითმფრინავი თუ შვებს სასწავლებლად, დაქირავებული თვითმფრინავი, რომელიც დაახლოებით ყველაზე ცოტა $80,000 ჯდება და რო ეკითხებიან გამჭვირვალობაზეა საუბარი, საიდან საჯარო მოხელეს პრემიერ-მინისტრის შემოსავალი პენსიონერმა მამამ მაჩუკაო, ხო? ანუ აი ამაზეა საუბარი. ხვდებით, ხო? ანუ კიდე ერთხელ ხაზი რო გავუსვათ, ვინ გვესაუბრება გამჭვირვალობაზე? გამჭვირვალობაზე არასამთავრობო სექტორის, რომელიც აქვეყნებს ანგარიშებს, რომლის გადასახადის გადამხდელები არიან შვედეთი, დანია და ამერიკა არის თურმე გამჭვირვალე და პრემიერ-მინისტრი, რომელსაც არნერ შემოსავალი სხვა არ აქვს ოფიციალურად, იხდის შვილის გამგზავრებაში ამდენ ფულს. ხო, ამიტომ სანქციები აუცილებლად მათ უნდა დაემუქროთ, იმიტომ რომ შეუძლებელია, რომ აი ეს ტყუილით ყვებონ ჩვენ, როდესაც ისინი ამბობენ, რომ იცით რა, ევროპა ცუდია, ევროპა თურმე ჩვენ დინდენტობას ებრძვის, თურმე სარწმუნოებას ებრძვის და რუსეთი არის კარგი, ჩვენ სარწმუნოებას იცავს, ენას იცავს, ხო ეს ხო ყველაფერი საპირისპიროთა ჩვენ მაყურებელმა, ხო იცით, თუ ვინმე ჩვენი ეკლესიები გაშეღება და თუ ვინმე ავტოკეფალია გაგვიუქმა და ჩვენი უბლები დახვრიტა და ეგზარქოსები დაგვისვა, რუსეთი იყო, ხო? თუ ვინმე ენას გვიუქმებდა და დღესაც გალის რაიონში ქართული სწავლებას გზავნოს, რუსეთია, ხო? თუ ვინმე ოკუპაციას ახდენს ჩვენი ტერიტორიების და ჩვენი მამულის, რუსეთია და დასავლეთი არის პირიქით, ამიტომ ენა მამულის არწმუნებას ამოფარებაც, ესეც არის მორიგი უტიფრობა, ხო? საპირისპირო სინამდვილეში ამ პროპაგანდას ამოფარებული ადამიანებს უნდა აეგზალოთ ევროპაში სიარული, მათ არ უნდა გქონდეთ დაშვება ევროკავშირის ტერიტორიაზე, არც მათ, არც მათი ოჯახის წევრებს და ეს აუცილებლად ესე მოხდება, იმიტომ რომ მათ უნდა გადაიხადონ ეს ფული. რატო წავიდა არქი და ერთადერთი პროექტი ერთ ვებგვერდზე უწევენ, რომ დაინტერესდი გამჭვირვალობაზე, არქი რო საუბრობს მართლა ყველაზე დიდი დეველოპერი თბილისის და არაფერს არ აქვეყნებს საერთოდ იმისთვის, რომ კანონის გვერდი დაუაროს, მაგალითად საერთოდ ყველა პროექტი ცალკე შეფასებათა აქვს ჩაშლილი, არანაირ ფინანსურ ინფორმაციას არ აქვეყნებს და არქის შემოსავალი უფრო დიდია ვიდრე მთელი არასამთავრობო სექტორის, რომ გვესმოდეს საქართველოში მხოლოდ ერთი კომპანიის თანხობრივად რო იცოდეთ. და ერთადერთი ნიუსი რაც უდევთ არის, რომ ახალ პროექტს ვიწყებთ მაიამიში, ვორონეში და უფაში დაიწყე შეოჯახაშენებულო. თუ ეგეთი კარგია რუსეთი და თუ ესეთი კარგია რუსული კანონი და რუსული გამჭვირვალობა, მაიამიში და ამერიკაში რატომ მიდიხარ? და მაიამიში და ამერიკაში როგორ არის გამჭვირვალობა და ბიზნესი როგორ მუშაობს? ძალიან მალე ნახავთ იმედია, რომ იმ პრაქტიკას დანერგავენ საქართველოსის მომავალში.